თუ დიდი ხანია ციფრულ მარკეტინგში კარიერის დაწყებას გეგმავ, ან საკუთარი ბიზნესი გაქვს და გაყიდვების გაზრდა გინდა, მაშინ ეს კურსი შენთვის არის. მე ქეთი ვარ, ციფრული მარკეტერი. მიმუშავია 40-ზე მეტ ბრენდთან და მიმართავს არაერთი მაღალბიუჯეტიანი კამპანია. მეტა ადვერტაიზინგის კურსზე გაგიზიარებ ჩემს პირად გამოცდილებას და განვიხილავთ პრაქტიკულ მაგალითებს. გასწავლი მეტას ეკოსისტემის მოწესრიგებას და მართვას, ეფექტური სარეკლამო სტრატეგიის დასახვას და მცირე ბიუჯეტით უკეთესი შედეგების მიღების გზებს. გაგიზიარებ რჩევებს, როგორ აქციო რეკლამა შემოსავლის წყაროდ, ან აიღო შენი პირველი პროექტი. ვისაუბრებთ ციფრული მარკეტინგის თანამედროვე გამოწვევებზე, რომ AI ჩვენი კონკურენტი კი არა, მთავარი დამხმარე იარაღია. თუ ჯერ კიდევ ფიქრობ, რატომ უნდა დაუკავშირო შენი საქმიანობა ამ პროფესიას, მაშინ გეტყვი, რომ ციფრული მარკეტინგი საშუალებას გაძლევს იმუშაო ნებისმიერი ადგილიდან დისტანციურად ან მოქნილი გრაფიკით, დასაქმდე საერთაშორისო ბაზარზე და გქონდეს კონკურენტული ანაზღაურება.